გამარჯობა. Თქვენ უყურებთ სამოქალაქო განათლების გაკვეთილს. მე კვანცა მეტრეველი ვარ. დღეს უნდა ვისაუბროთ ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებზე და ასევე მათი დაცვის საშუალებებსა და მექანიზმებზე. უხსოვარი დროიდან, მაშინ ჯერ კიდევ როცა არ არსებობდა სახელმწიფო და სამართალი, ადამიანები ცდილობდნენ, რომ გარკვეული წესები, კანონები შეემუშავებინათ, რომელიც შეიძლება სულაც არ ყოფილიყო დაწერილი სახით და ცდილობდნენ, რომ დაეცვათ, დაეზრუნათ ამ წესების და კანონების დაცვაზე იმისათვის, რომ ეცხოვრათ უსაფრთხოდ და ზრუნავდნენ ამით გარკვეულად თავიანთ კეთილდღეობაზე. დღესაც თანამედროვე სახელმწიფო გარკვეულწილად ამ პრინციპს ეყრდნობა და ადამიანებმა, მოქალაქეებმა ნება მისცეს, ანდეს, ესე რომ ვთქვათ, ამ წესების დაცვა და მასზე ზრუნვა, ესე რომ ვთქვათ, სახელმწიფოს. რაც შეეხება უშუალოდ სიტყვას ადამიანის უფლებებს, ძალიან ბევრი განმარტება არსებობს ამ სიტყვისა, თუმცა დაახლოებით ყველა მათგანი ერთმანეთის მსგავსია და ძირითადად ვამტკიცებ და ვამბობთ, რომ უფლება ეს არის ადამიანის შესაძლებლობა იმოქმედოს გარკვეული კანონების, წესების მიხედვით, განახორციელოს თავისი შესაძლებლობა, ესე რომ ვთქვათ, გარკვეული წესების და კანონების მიხედვით. როგორც ეკრანზე ხედავთ, უფლებები შეიძლება ძალიან მრავალფეროვანი იყოს. ანუ ადამიანის შესაძლებლობები შეიძლება განსხვავდებოდეს და ძალიან მრავალრიცხოვანი იყოს ისინი. ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში სხვადასხვა როლი გვაქვს. ყველას ვართ მასწავლებელი, მოსწავლე, მშობელი, შვილი, მეგობარი, კლასელი და ასე შემდეგ. და სხვადასხვა ურთიერთობაში ყველა ჩვენგან სხვადასხვა უფლება და ამავე დროს სხვადასხვა მოვალეობა შეიძლება გაგვიჩნდეს. მაგალითად, თქვენ როგორც შვილს გაქვთ იმისი უფლება, რომ მშობლისგან მიიღოთ მზრუნველობა. ხოლო სკოლისგან იმის შესაძლებლობა, რომ მიიღოთ ხარისხიანი განათლება. აუცილებლად, როდესაც საუბრობთ უფლებებზე, აქვე აუცილებლად უნდა ვახსენოთ მოვალეობა, იმიტომ რომ ეს ორი რამ ერთმანეთთან არის ძალიან მჭიდროდ კავშირში. არ არსებობს ფაქტობრივად ერთი უფლება, რომელსაც თან არ ახლავს მეორე მხარის ვალდებულება. აი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, მაგალითად თქვენ გაქვთ იმისი უფლება, რომ მიიღოთ განათლება, თუმცა ამავე დროს სახელმწიფოს აქვს იმისი მოვალეობა, რომ თქვენ უზრუნველყოთ აი ამ უფლებით და შესაძლებლობით, მოგცეთ განათლების საშუალება. როგორც უკვე თქვი, არ არსებობს უფლება მოვალეობის გარეშე, ადამიანებს გარკვეული წესების და კანონების დაცვა გვიწევს და ჩვენ გვაქვს იმისი ვალდებულება, რომ არ შევлахოთ ერთმანეთის უფლებები და არ შევлахოთ ერთმანეთის ინტერესები. უფლებებთან დაკავშირებით თქვი, რომ ის შეიძლება იყოს მრავალფეროვანი, თუმცა არსებობს ორი სახის უფლება. ბუნებით მინიჭებული, ანუ აბსოლუტური უფლება და შეზღუდული უფლებები, რომელიც შეიძლება იყოს კანონით მინიჭებული. ბუნებით მინიჭებულია ის უფლებები, რომლებიც ადამიანს დაბადებიდან უჩნდება და მისი წართმევა უბრალოდ არ შეიძლება, ასეთია მაგალითად სიცოცხლის უფლება. ხოლო შეზღუდულია ისეთი უფლებები, რომლებიც რაღაც მომენტში შეიძლება შეიზღუდოს, მაგალითად გადაადგილების უფლება. ბუნებით მინიჭებული უფლებების გარდა არსებობს კანონით მინიჭებული უფლებები, რომელსაც კონკრეტული სახელმწიფო ადგენს და აწესებს თავისი კანონმდებლობის მიხედვით, უწესებს თავის მოქალაქეს. ყველა ქვეყანა შეიძლება განსხვავებული კანონმდებლობა და წესები ჰქონდეს. მაგალითად, კანონით მინიჭებულ უფლებად შეიძლება მივიჩნიოთ პირის უფლება მიიღოს პენსია საპენსიო ასაკის მიღწევის შემდეგ. ეს არის კანონით მინიჭებული უფლება. ასევე კანონით მინიჭებულ უფლებას ეკუთვნის უფლება მოქალაქემ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, როდესაც ის გახდება სრულწლოვანი, ხო? ესეც არის კანონით მინიჭებული უფლება. საქართველოში სხვადასხვა უფლებების და მოვალეობის შესრულება თუ რომელი ასაკიდან უჩნდება და დგება რომელ ასაკში ადამიანის ცხოვრებაში, ამ ყველაფერს განსაზღვრავს საქართველოს კონსტიტუცია და კანონმდებლობა. შემდეგი საკითხი, რაც უნდა განვიხილოთ, ეს არის ადამიანის უფლებათა კლასიფიკაცია, რომელსაც აი ესეთი სახე აქვს. ადამიანის უფლებათა კლასიფიკაციას ძირითადად ტრადიციისამებრ ადამიანის უფლებათა თაობებად ყოფენ. სულ სამი თაობის უფლებები გვხვდება, რომელიც დაახლოებით მე-18 საუკუნიდან მე-20 საუკუნის შუა პერიოდამდე ამ პერიოდს მოიცავს, როდესაც დაიწყო თანამედროვე ტიპის სახელმწიფოების ჩამოყალიბება. პირველი თაობის უფლებებს განეკუთვნება სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები, რომლებიც დაკავშირებულია სახელმწიფოების, თანამედროვე ტიპის სახელმწიფოების წარმოშობასთან, დაახლოებით მე-18 საუკუნესთან და როდესაც ადამიანებს გაუჩნდათ პოლიტიკური უფლებები, არჩევნებში მონაწილეობის უფლებები და ასე შემდეგ. პირველი თაობის უფლებებს მიეკუთვნება ისეთი უფლებები, როგორიც არის სიცოცხლის უფლება, არჩევნებში მონაწილეობის უფლება, წამების აკრძალვის
მონობის აკრძალვის უფლება, ასევე პირადი ცხოვრების თავისუფლება, რელიგიის და აღმსარებლობის თავისუფლება და ასე შემდეგ. მეორე თაობის უფლებების აღმოცენება და განვითარება დაახლოებით მე-19 საუკუნეს უკავშირდება და ეს არის სოციალურ-ეკონომიკური უფლებები, რომელიც ძირითადად სახელმწიფოს მრავალრიცხოვან პოზიტიურ ვალდებულებებს აკისრებს, რომ ადამიანებს სხვადასხვა შესაძლებლობები ჰქონდეთ გამოიყენონ ესა თუ ის უფლებები. სწორედ მეორე თაობის უფლებებს ეკუთვნის ისეთი უფლება, როგორიც არის შრომის უფლება, გაფიცვის უფლება, უსაფრთხო საცხოვრებლის უფლება და ასე შემდეგ. რაც შეეხება მესამე თაობის უფლებებს, ეს არის კოლექტიური უფლებები, რომლებიც მე-20 საუკუნის დაახლოებით 70-იანი წლებიდან იწყებს განვითარებას და დღემდე ესე ვთქვათ ჩამოყალიბების და განვითარების პროცესშია, ვინაიდან დღემდე არ არსებობს ესეთი გლობალური დოკუმენტი, რომელიც უშუალოდ ვთქვათ კოლექტიური უფლებების დეკლარირებისკენ იქნება და გამტკიცებისკენ იქნება მიმართული. კოლექტიური უფლებებს განეკუთვნება უფლება მაგალითად მდგრად განვითარებაზე, დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრების უფლება, მშვიდობიან გარემოში ცხოვრების უფლება და ასე შემდეგ. თუმცა, უნდა ითქვას, რომ თანამედროვე სამყაროში ეს უფლებების თაობების ესეთი კლასიფიკაცია დღეს ნაკლებად გამოიყენება და დღეს უკვე მთლიანი და ძირითადი ყურადღება გამახვილებულია სამ პრინციპზე. ეს არის ადამიანის უფლებათა საყოველთაობის, განუყოფლობისა და ურთიერთდამოკიდებულების პრინციპზე. ადამიანის უფლებების საყოველთაობა, ვინაიდან ისინი ნებისმიერ ადამიანს აქვს დაეყრდნობა ადამიანის ღირსებას მიუხედავად ადამიანებს შორის განსხვავებისა, ადამიანის უფლებები განუყოფელი და ურთიერთდამოკიდებულია, იმიტომ რომ ერთი უფლება, რომ განხორციელდეს, არ უნდა შეილახოს სხვა უფლება, არ უნდა შეილახოს სხვისი უფლება და ფაქტობრივად ადამიანის უფლებები ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კავშირშია და ერთი უფლების დარღვევა ავტომატურად იწვევს მეორე უფლების განუხორციელებას ან უბრალოდ დარღვევას. აქვე კლასიფიკაციასთან დაკავშირებით ძალიან მოკლედ მოვიყვან საქართველოს მაგალითსაც. საქართველოს ადამიანის უფლებების განვითარების საკმაოდ მოკლე, მაგრამ საინტერესო ისტორია აქვს. პირველად საქართველოში ადამიანის უფლებები აღიარებული იქნა 1921 წლის საქართველოს კონსტიტუციით, თუმცა როგორც ვიცით, ამ კონსტიტუციამ სულ 4 დღე იარსება. მეორედ, რეალურად კი პირველად ადამიანის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები აღიარებული იქნა 1995 წლის 24 აგვისტოს მიღებული კონსტიტუციით, რომელიც დღესაც მოქმედებს ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი ქვეყნის მთავარ კანონს წარმოადგენს და რომლის უშუალოდ მეორე მუხლი წარმოადგენს, ესე რომ ვთქვათ, ადამიანის ძირითად უფლებათა და თავისუფლებათა კატალოგს. მე როგორც სათაურში ვახსენე, ჩვენ უნდა ვისაუბროთ როგორც უფლებებზე და თავისუფლებებზე, ასევე უნდა ვისაუბროთ ამ უფლებების დაცვის საშუალებებსა და მექანიზმებზე. აქ პირველ რიგში გამოვყავს სახალხო დამცველის აპარატს. იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფომ თქვენი უფლებები დაარღვია, უნდა მიმართოთ სწორედ სახალხო დამცველს, საქართველოს სახალხო დამცველს, რომლის უფლებამოსილებაში შედის, რომ უზრუნველყოს საქართველოს ტერიტორიაზე ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვა. ის 1995 წლიდან მოქმედებს ეს აპარატი და პარლამენტი ირჩევს სახალხო დამცველს 6 წლის ვადით. სახალხო დამცველს შეუძლია განიხილოს საჩივრები, განცხადებები ან პირადი ინიციატივით შეამოწმოს სხვადასხვა დაწესებულება, ირღვევა თუ არა რაიმე უფლება და იმ შემთხვევაში თუ ირღვევა ადამიანის უფლება, მას შეუძლია რეკომენდაციით, ანუ შეთავაზებით მიმართოს ამ დაწესებულებას და აუხსნას რა უფლება დაირღვა და როგორ უნდა გამოსწორდეს ესა თუ ის უფლება. როგორც თავად სიტყვა რეკომენდაცია მიუთითებს, სახალხო დამცველის ეს მიმართვა არ არის სავალდებულო სახის, ის შეიძლება და ადრესატმა, მიმართვის ადრესატმა შეიძლება სულაც არ გაითვალისწინოს სახალხო დამცველის მიმართვა. და აქვე უნდა ვახსენო, რომ სახალხო დამცველის აპარატში ფუნქციონირებს 3 სპეციალიზებული ცენტრი, ეს არის ბავშვისა და ქალის უფლებების ცენტრი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის ცენტრი და ასევე ტოლერანტობის ცენტრი. გაკვეთილის დასასრულს კი აუცილებლად უნდა ვახსენოთ საერთაშორისო დოკუმენტები, რომლებიც იცავს ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა ძირითად პრინციპებს. მე დღეს 2 დოკუმენტზე შევჩერდები. პირველი ეს არის ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია, რომელიც 1948 წელს მიიღო გაერომ და ერთ-ერთი ყველაზე გლობალური დოკუმენტია, ესე რომ ვთქვათ, ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში და სამართლიანადაც შეიძლება ჩავთვალოთ საერთაშორისო სამართლის ნაწილად. ის პრეამბულისა და 30 მუხლისგან შედგება, სადაც ძირითადი უფლებები ადამიანის თავმოყრილია
რომელიც ეხება ნებისმიერ ადამიანს, ქალს და კაცს, სამყაროს ნებისმიერ ადგილში ცხოვრობს. ხოლო მეორე დოკუმენტი, რომელიც დღეს აუცილებლად უნდა ვახსენო, საჭიროდ ვთვლი რომ ვახსენოთ, ეს არის ბავშვის უფლებათა კონვენცია, რომელიც 1999 წლის 20 ნოემბერს მიიღო გაერომ და ის შედგება 54 მუხლისაგან, რომლის 42 მუხლი ეხება ბავშვის უფლებათა დაცვის მთავარ პრინციპებს, ხოლო დანარჩენ მუხლებში უკვე საუბარია თუ რა მექანიზმები და რა ვალდებულებები აქვს სახელმწიფოსა და ადამიანებს ერთობლივად ამ ბავშვის უფლებების დასაცავად, დაცვის განსახორციელებლად. ამ კონვენციას მიერთებული 193 ქვეყანა, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყნებმა აღიარეს და აქვთ პასუხისგებლობა და ვალდებულება აღებული იმისა, რომ შეასრულონ კონვენციით ნაკისრი ვალდებულებები. რაც შეეხება საქართველოს, აღნიშნულ კონვენციას შეუერთდა 1994 წელს, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს აღიარებს იღებს პასუხისგებლობას და არის ვალდებული შეასრულოს კონვენციით ნაკისრი სხვადასხვა ვალდებულებები. საკმაოდ საინტერესო პროექტი ვახსენე მე წინა გაკვეთილებზე. ეს არის ბავშვის უფლებათა კონვენცია ანიმაციაში, რომლის ერთ-ერთი ვიდეო დღეს უნდა ვნახოთ, რომელსაც ქვია პროექტორი და რომელიც განასახიერებს სწორედ კონვენციის ერთ-ერთ მუხლს. მოდით ერთად ვნახოთ ეს ვიდეო. ნანახი საინტერესო და ინფორმაციული ანიმაცია განასახიერებს კონვენციის ერთ-ერთ მუხლს, რომელიც ამბობს, რომ სახელმწიფო ვალდებულია კონვენცია გააცნოს ყველა ბავშვს, მშობელსა და დაწესებულებას. მე დღეს ამ თემით უნდა დაგემშვიდობოთ, შევხვდებით შემდეგ კვირას, ნახვამდის.